Kievtan ახლოს მდებარე სკოლა 6 თვის წინ თავიდან გაიხსნა. Ის ომის დასაწყისში ერთ-ერთი რუსული დაბომბვის დროს განადგურდა. Scolis Sahuravi da Kedlebi Dazianda, Ina Verandam Tlianad Daingra, Scolas Tandahlobit, Tutmeti Ormoi, Onarmebistach, Urubis Apet Kebisgan, Tapaziki Mainzet era Otta Samitebervali, Pevrivitire. Regiunii de ocupație și de gadgilobrima sa colmocme de organizația Gurt Umma, Scolis Ashenebaši Dahmarebis Survili Gambotka. Tawidan Kholot Sahuravi Sheketepa Igegme Bodatumca sponsorebis Alobit, Scolam Tlianad Agadgines. Ახლა გაგძალულია ესეთი სკოლის აშენება, რომელსაც თავში საფარი არ აქვს, ასე რომ მის აშენებაზეც დავიწყეთ ფიქრი. Საბოლოოდ მათ სრულიად არაორდინალური თავში საფარი ააშენეს. Თავში საფარი პატარა და მიწის ქვეშ უნდა იყოს, როგორც საკანი, ასე რომ პირველი ასოციაცია ჰობიტების სახლი იყო. Პატარა დახატული ფანჯრების, მრგვალი კარებებისა და კედლებზე ნახატების გამო ეს თავშესაფარი მართლაც ჰობიტების სახლს ჰგავს. Რაც მთავარია, მოსწავლეებს ეს ძალიან მოსწონთ და თავშესაფარში შესვლისაც არ ეშინიათ. Am თავშესაფრის ფორმა მოსწავლეებისთვის ფსიქოლოგიურ სტრესს ამცირებს. Თითქოს ზღაპარში შედიან. Აქ ჯერ არც ერთ ბავშვს არ უტირია, არავის უთქვამს დედამინდაო. Საჰაერო განგაში აქ ხშირად ისმის, მოსწავლეები ამას მიჩვეული არიან და როგორც კი დრო მოდის საჭირო ნივთებს იღებენ და თავშესაფარში ჩადიან. Გარდა ლამაზი შესახედაობისა, იქ ყველაფერია რაც საჭიროა. Ბიოტუალეტები, გამათბობლები, ელექტროენერგია და ინტერნეტი გვაქვს. Აქაა ყუთი წყლის ბოთლები ცავზე და ნამცხვრები იმ შემთხვევისთვის, თუ დიდხანს მოუწევთ აქ ყოფნა. Თავშესაფარს ორი გასასვლელი აქვს. Kagali ამბობს, რომ სურს ომის შემდეგ თავშესაფრები კრეატიულ ოთახებად გადააკეთოს და იმედოვნებს, რომ ეს მალე მოხდება. Ლესია ბაკალეცი, მარია მუკრეხელიძე, ამერიკის ხმა.